ჩემი ავეჯი მზად არის. ხოლოდ საწოლი. ნახვა მინდა. ხომ შეიძლება დიზაინი არ მომეწონოს? კარგი. მაშინ ახლავე წამოვა. Zaza. ამისგან აკეთებ ავეჯს? არა მარტო მაგისგან. სხვა რაღაცეებიც მჭირდება. რკინა შეძვით უნგრეხ? მე გუხატავ, მე საამქროში მიმოვს ბიჭებთან, ესე ნიმუშებს მე ვაკრიფ. ალექსანდას. არა. სამსახურში უნდა დაბრუნდე. საქმე მაქვს. სამუშაო. კლევით ინსტიტუტში. ასე გვიან სამსახურში უნდა წახვიდე? მეორე საქმე დამიგროვდა, შეიძლება შუაღამემდე მომიწიოს სიკოფნა. მე შენი ხმარი როგორ ეგუება ამას? მე და ჩემს ხმარს
ურთიერთობა გარკვეული გვაქვს. ეხლა არ მეტყვი, ცალ-ცალკე საძინებლებში გძინავს. ასეც რომ იყოს, მერე რა? ძალიან ევროპული გიჭირავთ. ერთმანეთის საყვარლებიც ხო არ დაგდით სახლში? არა. ჯერ მაქამდე არ მისულა საქმე. ამარა იყო იმპოტენტია. არა. თავის დროზე ისეთი რამ გააკეთე? ვერ ვაპატე. კი ღალატა. ო. არა. მათ კიდე სხვა რაღაცა შეიქმნებოდა საერთოდ, თორე მარტო ღალატისთვის არ მოიძულებდი. შეამიხედრილი ყოფილი. ჩემ მეგობარი რომელიც 24 საათი ჩემთან იჭდა ლოგინში შეეწვინა. მე რა არის აქ გასაკვირი? შენი მეგობარი რა ქალი არისო? თუ კაცი ჩაიწვინა ლოგინში. არა ქალი. მაგრამ ქალების მეტი რა არის? ცოლის მეგობარი რო არ ჩაიწვინო ლოგინში. ყველა კაცი რომ უფრო მეტი ცხოველია ვიდრე ადამიანი, ეს თქვენს კვლევით ინსტიტუტში ჯერ არ გამოუკლევიათ. კაცი არის თვალი და ფალოსი, რომლებიც პირდაპირაა დაკავშირებული ტვინთან. როცა შენმა ქმარმა შენს დაქალს შეხედა, ტვინი ვერ უკარნახებდა რომ ეს შენი დაქალია, რადგანაც თვალმა სულ სხვა იმპულსები გადასცა. როცა სჭირდება მშვენივრად მოეხმარს ტვინს. თურმე სამი წელი ერთად იყვნენ და მე აფეს ხვდებოდი. ის კალი ქმარსაც კი გააცილა. ცოლად მოყავდა? არა. უბრალოდ იმის ქმარი ჩემი ქმრის მეგობარია. აუ. მერე ცოლად თუ არ მოყავდა, რაღაც გაყარა ერთმანეთს. უბრალოდ ჩემი ქმარი მორალურად და შინაგანად ისეთი სუფთა როგორც თვითონ ბრწყინებს, რომ თავის მეგობრის ცოლს ლოგინში ვერ იწვენს, თუ არ გააცილა. კაიტები ყოფილა შენი ქმარი, გამაცანი რა. და დიდი ხანია გრძელდება ეს ყველაფერი. არა. უკვე დამთავრდა. იმ ქალმა ცოლობაზე პრეტენზია განუცხადა. ჩემ ქმარს ალბათ მოიყვანდა, მაგრამ ხელი მან შეუშალა, რომ ეს კალი ჩემი მონაცვლეა. არა მგონია მარტო ეყოფილიყო მიზეზი. რა ვიცი. ჩემი ქმარი თავს მორწმუნე ადამიანად თვლის. ეკლესიაში დადის. რა ვიცი. მე მგონი მიზეზი ეგ იყო. შეიძლება სხვა რამე. ვერც მოუწყეს. რატომ ჩერდები ასეთ კაცთან? და თუ ჩემი მეორე ქმარია. კიდევ გავშორდე. კიდევ მაგაზე ვარესი შემხვდება. მე შვილები. ვაფერი აი დაირევა. ესე ჯობია. ბავშვებს მამა ყავთ. ძაღლს პატრონი. ძაღლს მამაკაცი. შეხვედრის ადგილი. სამზარეულო.
რაღაც ნაირი ხარ, იცი? რაღაც ნაირი, როგორი? სხვა ქალებივით არ გეკლუცობ. არ გიყვარს არა, გეკლუცი ქალები? არა. არც პომადას ისმევ, არც ბუმბულებიანი კაბებით დადიხარ, რაღაცა მიზიდავს შენში. არ ვიცი რა. შენ არ გეგონოს რა ხან მაშინ მატარებელში. მე ყველა ქალის კაბის ქვეშ არ ვცრები. არ ვიცი. მეფეს გეტყვი. მე მხოლოდ ერთი რამე ვიცი, რომ ამ ურთიერთობის გაგრძელება არ შეიძლება. რატომ? არ შეიძლება დამორჩა. წავედი. თორემ ძალიან შევტოპე. დაგირეკავ. არა. მაშინ შენ დამირეკავ. Thank you.
ეკა. რა გჭირს? უკვე ბერძა წაგივი და გული, ხედა? არა, თუ არ გინდა მე მითხრა, მაშინ კარგი. რა გჭირს, რა გჭირს? ხო, რა გჭირს? რა მჭირს და რა? მე მგონი ფეხბურთი მოთო. არა, მე ჩუმათა ვარ. მოგცა. დედაშენ მაიცის? რატო უნდა იცოდეს? ვისგან ხარ? არის ხო ვისგან? ვისგან? იმისგან? როდის მოასწარეთ რა? რა უნდა მაგის მოასწრებდა? არითვის. მეც ხა ორითვის ხარ? არა, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ექიმთან უნდა მივიდე რა. ვინმე იცი შინდობა შეიძლება? არა, მე არ ვიცი, მაგრამ დედა ჩემო გაიკეთა ვიღაცასთან აბორტი ეხლა. მაგრამ მოიცადე ეგებე მოყავ ხარ ცოლად რა. ცოლად არის. მეც რა უთხარი და არაო? აი ხო, თლადასი არ მითქვამს ფეხმძიმეთ ვარ და ცოლად მომიყვანე მეთქი. მაგრამ მოკლედ ეგ ბიჭი არაპირებს რა ცოლის მოყვანას და მართალი გითხრა არც მე მინდა. რაც სტრანი მასტია იცი. შეიძლება თავიდან ძალიანაც მომეწონა. მაგრამ ხოც პირად ცხოვრებაში თუ არ გიმართლებს, ვინც გინდა ის შეიყვარ. ეს დებილი. კიდევ მე მესმის თქვენი. ახლა ამაზე საუბარი ძნელია. წარმოიდგინეთ, რა უნდა მოუვიდეს მამაკაცს, რომელსაც ცოლის სახლიდან გაუვლის. ტოვებს სამი წლის ბავშვს და მერე მის გომს ტელევიზორში ხედავს. ძალიან კარგად მესმის. მაგრამ რამდენიმე კითხვის პასუხი უნდა გასცეთ. შეიძლება. სად იყავი? კვლობის დღეს. მოსკოვში. იქ მუშაობ შენობაზე და მხოლოდ გუშინ წინ ჩამოფრინდი ისიც იმიტომ რომ დამირეკა და მთხოვა რომ შეიძლება და სახლში დაბრუნება უნდა. საიდან აგირება? არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში სახლიდან არა, იმიტომ რომ დაბრუნებას არ მთხოვა. და რის ნიადაგზე მოგევიდა ჩხუბი? რამდენჯერმე დავრეკე. სახლში არ იყო. ვაგინე მაგრად. ხშირად გადიოდა სახლიდან? არა. ეკლესიაში თუ გავიდოდა. მრევლი იყო და წირვას არ ტოვებდა. ეკლესიაში სიარულის გამო მოგევიდა ჩხუბი? არა, ისე რაღაც რაღაცებზე ჭკუმანები. გიგა, თქვენ მორწმუნე ხართ? არა. არავინ იცოდა ნანას ადგილს ამყოფელი თქვენი ჩხუბის შემდეგ? არა. არც მშობლებთ არ აკავდა? არა, ერთხელაც არ დაურობდა. რა უნდა დამალტაყვაში? წარმოდგენა არ მაქვს. ფიქრებ მეგობარი ყავდა ვინმე და დასასვენებლად ჩავიდა. ან ჩააკითხა ვინმეს. არა, მალთაყვაში მეგობარი არ ყოლია. საერთოდ ნანას ძალიან ცოტა მეგობარი ყავდა. მე ყველას ვიცნობდა, ვიცი რომ ყველა ეძებდა. თუ ყველა ეძებდა, რატომ პოლიციაში არ განაცხადეთ? ალბათ დარწმუნებული ვიყავი რომ ნერვებს დაიწნარებდა და უკან სახლში დაბრუნებოდა. გიგა, თქვენი ცოლი მალთაყვაში ვიღაც მამაკაცთან ერთად ნახეს. სიკვდილამდე რამდენიმე საათით ადრე ემოციური საუბარი ჰქონდა მასთან. ხომ არ იცით, ვინ შეიძლება ყოფილიყო ეს მამაკაცი? აზია რო. როდის გწელავთ? ხვალ. გიგა, თუ მაინც გადაწყვიტავთ, რომ სიმართლე მითხრათ, რა მიზეზით ეჩხუბეთ ნანას, ან რატო წავიდა, შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მობრძანდეთ ან დამირეკოთ.
გონი მაგაჩიორის მაინც რაღაც მოხდა. რაღაცას მალავს. სადღა ჩოკოლადი უნდა გქონდეს. იქნებ ეშინია, რომ ჩხუბის მიზეზი თვითონ არის და მას არ დაბრალდეს ყველაფერი. მე მგონი მიზეზი სხვა არის. სხვა რამის გამო მალავს. არა უშავს. იტყვის. ყველაზე საინტერესო მაინც ის არის, რომ ნანა და ცირკთან მოკლული მამაკაცი ერთ სახლში ცხოვრობდნენ. კორელის ხელწერაც ერთი და იგივეა. არა მგონი ეს ყველაფერი ესე უცბად დამთავრდეს. თუ სერიული მკვლელია, მაშინ მალე კიდე იმსხვერპლებს ვიღაცას. იმ სახლის ცხოვრობები უნდა დამკითხოთ. არ ვიცი გინაცოლე, ამდენი წელი აღწორობ და ასეთი რამ ჯერ არ გამიგია. რაღაცები სახლის მაცხოვრებლებს დაერიო. თალბატონო, ნუ თუ მართლა მანიაკია და ჩვენი ყველა სამოწყვეტა აქვს გადაწყვეტილი. არ ვიცი, ჯერ ვერაფერს გეტყვით. კი, მაგრამ იქ რომ არ გაკიდებოდა ზღვაზე, აქ ვერ მოკლავდა? იქნებ გაიცნოთ, ვინმე ხომ არ ემუქრებოდა ნანას თალბატონო ახლა. დაიმე. ნანა შვილო, ისეთი არაჩეულებრივი გოგო იყო, ისეთი ღვთისმოსავი. მაგას ვინ უნდა დამუქრებოდა ან ვისთვის რა უნდა დაეშავებია, ვერ წარმომიდგენია. მოიცა, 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 ხო იცი? წიხან ბალოთი ჩერწიბოთაცა. ხო გაიგონია რა. იცი რა, ნანა არ ვიცი, მაგრამ ვახტანგს ხშირად ემუქრებოდა კოტე. კი. ვინ არის ეგ კოტე? მეზობელი ჩვენი. გვერდით სადარბაზოში ცხოვრობს, ამას აჩემებული ხარდა. ერთხელ კედელთან მიეყუდებია და დანამიადო. მე ბაზრიდან მოვდიოდი, რომ დამინახა, გაიქცა. და მიაცახა, შეპედო მაინც დაგიჭერო. რომ მოსართულზე ცხოვრობს? მეორეზე. ისე თლათ კვლელიც არ უნდა იყოს. ისე ლოთია ეგ არის თორე. არ არის ეგ ცუდი ბიჭი. ტყუილად არ ეტყოდა. ეტყობა მართლა რაღაცა მიქარა. კარგით, აბა, დიდი მადლობა. ჩვენ რა გვეშველება, დედაქალ. შიშით ქუჩაში ვერ გამოვსულათ. როდემდე უნდა გაგძელდეს? მოკლედ თურმე ნახოთ საეჭვო და შეიტყვებს. დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერი იცით. და ჩვენ რამე გვეშველება? გაფრთხილდით მაინც. კარგი, აბა, დიდი მადლობა. ნახვამ. ნახვამ. რა ვქნა? თავი რაღაც ხომი გავირთო. მე თავდაკიდე ჩავეწერე ლათინო ამერიკულ ცეკვებზე. თან ვარჯიში გამომდის. თან ჩემთან ახლოსა. თან სირცხვილია რაღაცა ხელის და ფეხის განძრება ხომ და შემეწოს. კარგი რა ლალი, ამ ხელაქალი ცეკვებზე დადე ხა? სუჩი ხელები დადია. იცი რა არის? ჯერზერდი კარგი ვარჯიში გამომდის და ვერცეთი სომჭიდებელ შეიპინგი. მერე? რა? სადუნაი ცეკვა ხოლმე. რა მნიშვნელობა აქვს იმ სადვიცეკებს? თავი რომ ვიცოდე. და მართალია, მე და ერთ გოგოს ჯერ ცუდად გამოვდის. რა არიცი? ხელს და ფეხს ედროულად ვერ მომძრავებთ. მაშინ რას დადიხა? ოხ, მასწავლებელმა მითხრა, რომ შვენივით გამოგიყათო. ისე შენწროები და ჩვენთან ერთად გაიქნებოდა. კარგი რა ლალი, ცეკვა კი არა თავი გასკდომაზე მაქვს. აი მაგიტო ვიძახი, მაგიტო ვამბობ, ისეთი განდირთვა არაჩვეულებრივი. განსატვირთი უკვე ვიპოვე. რა? არა, მართლა? არ დაიწყო ხა კივილი დათო სახში. ერთი დათოსიც. მაგი ყველაფრის ღირსია. შენა, ვინ არის მე ვიცნო? არა. ბათუმიდან რომ მოვდიოდი, მაშინ გავიცანი. მატარებელში. მე რა, მატარებელში ვე? ასე გამოვიდა. ირინა. ირინა, შენ განამას არ მოველოდი. ასე გამოვიდა. როგორც კი შემოვიდა სერგის ისე გავს. სერგისა? ჯერ გავშტებდი, მერე მთელი საღამო უყურებდი. კი არ ამ გამგიშდი.
შენა მერე? მერე რა? შენ გონია მეჭიდა ან რამე? მე თვითონ. მე როგორ შენ თვითონ რა იმას არ უნდოდა? არა, როგორ არ უნდოდა, მაგრამ ისე დელიკატურად მოექცა, რომ ინიციატორი მე თვითონ აღმოჩნდა. ასე მეგონა სერგის ვეფერებოდი. ძალიან გავს. შენა, ეხა რა ეტაპზე ხართ? რა ეტაპზე ვარ და ყოველ დღე ვაპირებ თავის დანებებას. რა? გაგიჩნდი? ამის გაგრძელება არ შეიძლება. რატო? ირინა, რატო ამიხსენია? იცი რამდენი წლისა? რამდენი? 21-ის. გული გამისკდა. ნუ 16-ის ხო არ არის არა? ჯერ ეს ერთი. და მეორეც ერთი ახლა მოდაშია პატარა ბიჭებთან რომანები. შენ ჯერ მაგის გულისთვის თავს ნუ დაანებე. და ბოლოს და ბოლოს ხო უნდა გეღიზოს, როდესმე ნორმალური სექსუალური ცხოვრება. არა, სასწაულია. მე ტანცებზე დავდივარ, იქნება ცეკვით ვინმე მომხიბლო მეთქი და ეს მატარებელს შეასწრებს. კაია, ირინა, კაი მიაწეკი. ის რა შვება? ვინ ის? აი შენი პროკურორი როა. არა, მაგის საყვარლობა არ შემიძლია. ისე კი ფარცკოლება? მაგრამ არ შემიძლია. მოაშორე ერთი ბებერია. და ხო 21 წლის ბიჭის ფონზე გენაცვალე. და სახელი რა ქვია? ზას. ვაჰა! ლალის გამარჯოს. როგორ ახარ ძირფაზე? ვა, დათო. რა სხვანაირი ხარ? ეს რაღაც ახალია. საერთოდ ჩოხა? შეკრება ზომიდვერ. და არ მიხდება? შეხო ყველაფერი გიხდება. მერე ტელევიზიაში ინტერვიუ მაქვს. გამაგებინე ერთი ახლა ამით რას ჩაიჭო. საქმე შეიძლება. საქმეს. დაალიკო. შენ ჯერ კიდევ არ გათხოვილ ხარ? ოო, რას გათხოვდები? გაიხედ, გამოიხედ ერთი მამაკაც თუ ნახავს ადმე. კაცებისკენ მე რატო გავიხედო? მე სხვა მხარეს ვიყურებ. ფრთხილად გაიხედე, კისერი არ გეღძოს. შენი მოგივრი, გამართულია? დასატენია. სამსახურიდან დაგირეკეს, სასწრაფოდ მოვიდესო. ბატო, ვიღაც კოტი ავიყვანეთ. მოკლედ, ლალი, შენ დაქალ საქმეები აქვს. ენი თაღუწერილი. შენ საქმეს მიხედე რა. შენა და რა თქვენ დაღლება იმ ბარსეგული? რა ვიცი. რაღაც არ მომწონს. რაღაც